დავრუნდით სტუდიაში და ხვდებით ჩვენს არაჩვეულებრივ სტუმრებს, რომლებთან ერთადაც დღეს ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ, რასაც ჰქვია ჭადრაკი. ჭადრაკი ძალიან აქტუალური იყო ყოველთვის საქართველოში და იმედი მაქვს, რომ ის აქტუალობას არც ეხლა კარგავს და რა პერსპექტივებია მიმართულებით ჩვენ რამდენიმე წუთში ამაზე ვისაუბრებთ. ჯერ წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს. სალომე მელია, საერთაშორისო დიდოსტატი, მსოფლიოს, ევროპისა და ოლიმპიადების პრიზიორი. ბატონი გია გიორგაძე, საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი, ბატონი ზურაზ ბაიფარაშვილი, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრის მოადგილე. მე სულ მახსოვს, ბატონ ზურა, ესეთი არჩეულებრივ ინტერვიუ გასპაროვთან, ანატოლ გასპაროვთან, რომელმაც ანატოლ გარფოვთან, რომელსაც ჰქონდა ესეთი, რომელსაც დაუსვე შეკითხვა, რომ რა არის ჭადრაკიო და ჭადრაკი ეს არის ჩემი ცხოვრება, მაგრამ ჩემი ცხოვრება მხოლოდ ჭადრაკი არ არის, უკვე სხვა. ანუ ზუსტი განმარტება, ეს არის სპორტი. კორცნევის გადაუჯოკრა, მაგდროს კორცნევი თქვა ჭადრაკი ჩემი ცხოვრება და ხოლმე გაიგრძელებინა რა. მხოლოდ ეს არ არის ჭადრაკიო, თუმცა მე მაინც მაინტერესებს. განმარტოთ ესეთი ფართო მაყურებლისთვის, მაინც რა არის ჭადრაკი? ძალიან ხშირად იგივე მაეჩი ბურდაიძესთან ინტერვიუში ვინახავს, რომ ზოგი თვლის, რომ ეს სპორტია, მაგრამ ის არ თვლიდა, რომ ეს სპორტია. სპორტია მაინც ჭადრაკი თუ არა მხოლოდ სპორტი და არა მხოლოდ ცხოვრება? რა არის ეს მაინც? რა ვიცი, ადამიანისთვის ალბათ, რომელიც ჭადრაკს პროფესიონალურად თამაშობს, ყველაფერია. მაგრამ თუ განვიხილავთ ახლა მე განსაკუთრებით ჩემი პოზიციიდან, ვალდებული ვარ ამაზე ვილაპარაკო, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი, რომ დავამტკიცოთ, რომ ჭადრაკი სპორტია. დღემდე გვიწევს ამის დამტკიცება. მიუხედავად იმისა, რომ 99 წელს სამარანჩის ხელმძღვანელობით ოლიმპიურმა კომიტეტმა აღიარა ჭადრაკი როგორც სპორტის სახე, დღემდე ოლიმპიურ, ასე ვთქვათ, დიდ ოლიმპიადაზე ჭადრაკი როგორც სახე არ გათამაშდება. მხოლოდ ამისთვის ბევრი ნაბიჯები არის გადადგმული, მაგრამ ეთყობა იმ ადამიანებს, რომლებიც უშუალოდ ჭადრაკით არ არიან დაკავებული, ან აცილებით ნაკლებად ისწრებენ, არ ესმით ეს სპორტული კუთხე. არა, ძალიან დიდი სპორტული კუთხეა, თუნდაც ის რამხელა მომზადება ჭირდება, თუნდაც ის რამხელა ენერგია იხარჯება ვიდრე თამაშის დროს, ხო? ну გასაგებია რომ ფიზიკური ასე ვთქვათ მონაცემები ადამიანს არ ჩანს წინა პლანზე, მაგრამ ყველა დანარჩენი რო ერთად აიღო, ენერგიის ხარჯვა გაცილებით მეტი შეიძლება აღმოჩნდეს ვიდრე დაუშვათ ნიჭოს. ამიტომ იგივე შეიძლება ითქვას სამწუხარო ჩვენ და სამწუხარო თუნდაც ან სპორტში წარმატებას მივახციეთ მეტ ნაკლებად, არც რაგბია ოლიმპიური სახეობა არ იყო ყოველ შემთხვევაში, ახლა ითამაშა 7 კაცსა, 7 კაცსა, კი ბატონო. გასაკვირი არ არის, რომ ჭადრაკი ოლიმპიადაზე ჯერჯერობით არის. ну ყოველ შემთხვევაში ცვლილებები არის ამ მიმართულებით, ბევრი ნაბიჯია გადადგმული და კარგი შანსებიც არის ის, რომ დღეს ზამთრის ოლიმპიადაზე მოხვდეს, იმიტომ რომ ზამთრის ოლიმპიადაზე ეს ზამთრის სახე არ არის, ესე არ განვიხილოთ. უბრალოდ ზამთრის ოლიმპიადას აქვს ესეთი ასე ვთქვათ სერიოზული პრობლემა, არის დილის სპორტის სახეები და საღამოს სპორტის სახეები და შუა ცარიელია. დიდ ოლიმპიადას ეს არ ახასიათებს. დიდ ოლიმპიადას დილიდან საღამომდე მიმდინარეობს და ტელესივრცე დაკავებულია და აი შუაში არის პატარა ლუფტი, რომელიც შესაძლოა შეიძლება თავისუფლად ჭადრაკით და ამაზე მუშაობთ. კი, ну სადაც ხა პოკერი აღიარეს სპორტად, იქ მე მგონი ჭადრაკზე საუბარი ზედმეტი. იმედია, იმედია ყოველ შემთხვევაში. ხო, ეს არის რაღაცა მსოფლმხედველობა აბსოლუტურად სხვა, ეს მართლა მარტო სპორტით შეიძლება ვერ შემოიფარგლოს, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან საინტერესოა და ნამდვილად განსაკუთრ აი სალომე გარდა ფსიქოლოგიურისა კიდევ აი რა ტიპის ძალისხმევა ჭირდება ადამიანს, რომ ძალიან ისე აი გაიმარჯოს და ვთქვათ აქ პიროლობაზეა ფაქტიურად, ხო, საუბარი და რადგან ბრძოლა არის, შედეგი არის, გამარჯვება არის, ანუ ეს ავტომატურად სპორტი იმას ნიშნავს, რომ სპორტის სახეობა არის და მე ვფიქრობ, რომ გამორჩეული სპორტის სახეობა არის, ინტელექტუალური სპორტის სახეობა არის. მე ხედავთ იმისა, რომ ეს სააშკარავთ არ ჩანს, რომ ფიზიკური ვარჯიში ჩვენთვისაც საჭირო არის, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ისიც ჩვენ ცხოვრებაში და ელემენტარულად 6 საათი დაფასთან 8 საათი ვერ გაძლებთ, თუ ფიზიკურად მომზადებული არ იქნები. ამიტომ ყველანაირად ყველა კუთხე გაგიმხელთ ახლა სალომე, მე ვიცი ყოველ დღე დარბეს. ვიცი რომ ყოველ დღე დარბეს, მიხედავთ ის შეიძლება რაღაც პერიოდები დედა რა გახდა, ორჯერ ორგზის დედა, მან პრობლემები იყო, მაგრამ ყოველდღიურად დარბეს, იმისთვის რომ ფიზიკური კონდიციები ჰქონდეს. კი ბატონო, მე ეს კითხვა გამიშა. თუ არსებობენ აი ესეთი მოთამაშეები, აი ეს განსაკუთრებით ძლიერია თავდასხმაში მაგალითად. ასეთი ტაქტიკა აქვს. ანუ ამას ეს არის ხო შეტევა თქვა. ნუ პარტიები. ხო, ანუ კარგად შეიძლება რა, თუ არსებობს ასეთი კლასიფიკაცია, თუ შეიძლება რომ იყოს, ან დაცვა აქვს ძალიან ძლიერი და მის დამარცხება შეუძლებელია. ან რამე ასე. ან ენჩპილში. პრეზიდენტ. არა, ნუ ეს სხვადასხვა სტილი აქვს ყველა მოთამაშეს. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ძალიან საინტერესო კითხვა იყო. ჩვენ ბავშვებიდან გვეუბნებოდით, ჭადრაკი არის მეცნიერება, სპორტი, ხელოვნება. მე ვიტყვი, რომ დღეს დღეისათვის დაემატა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა, რომელიც არის განათლება.
იმიტომ რომ ჭადრაკის სკოლებში ეს არის ბატონო ზურაბის ერთ-ერთი ქვაკუთხედი მისი პროგრამის ევროპის პრეზიდენტობაზე და ეს არის ერთ-ერთი მთავარი თემა, რადგანაც მომავალი თაობისათვის აღმოჩნდა რომ ჭადრაკი არის ძალიან კარგი განვითარების საშუალება. ამიტომ ძალიან ბევრი ევროპულ ქვეყანაში უკვე ჭადრაკი როგორც სკოლის საგანი შეტანილი არის. ევროპარლამენტმა მიიღო დადგენილება და რეკომენდაცია მისცა ყველა ევროპის ქვეყნებს რომ მათ გაწიონ ძალისხმევა იმისათვის რომ ჭადრაკი მოხვდეს სასკოლო პროგრამებში. Და კიდევ ერთხელ ვაი ბატონო ზურაბის პროგრამაში არის ეს ერთ-ერთი მთავარი თემა და სწორედ ამ თემას მიეძღვნა ალერტ გადმოვალ საქართველოს ბანკის ძალიან სერიოზული ხარდაჭერა ხო? საქართველოს ამაზე მინდა ხა ცალკე ვილაპარაკოთ თქვენ ახლა კენ სიყრით ევროპის საჭადრაკო საბჭოს პრეზიდენტობაზე. ძალიან მაინტერესებს ჩვენთვის საქართველოსთვის ნუ თავისთავად ხადია ის რომ ქართველი იქნება პრეზიდენტი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი რითი შეიძლება ეს იყოს? აი სწორედ აი ამ კუთხით მინდოდა ახლა გაგორცელებინა საუბარი, როგორ შეიძლება ჭადრაკი გახდეს აზროვნების ჩვეულებრივი, ვთქვათ, სასწავლო საგანი სკოლებიდან დაწყებული. ანუ ადამიანი, რომელიც, როგორც ლოგიკას უნვითარებს, ვთქვათ, ჭადრაკი. კი ბატონო, ამაზე შეიძლება ძალიან ბევრი ვისაუბროთ, უბრალოდ ეხლა დარწმუნებული ვარ, ლიმიტირებული ვარ ჩვენ დროში. არა, არა. არა, ვისაუბროთ იმაზე, მაგალითად, რა კეთდება ზოგიერთ სერიოზულ ქვეყანაში, ისეთ მაგალითად, როგორც არის შვედეთი. შვედეთში წარმოუდგენელი იყო ჩემთვის მაგალითად, ეს რა არ მეხილა ჩემი თვალით, რომ შვედეთის პრაქტიკულად ყველა სკოლაში ჭადრაკი გვარი შეტანილი, როგორც კურიკულუმშია შეტანილი. საგანუთო ლასაც დიდი მნიშვნელობა აქვს და საჩოც განსაკუთრებით შვედეთში ძალიან ბევრი სკოლები მოვიარე, სადაც აი ძირითადად ბავშვები არიან ჩამოსული ისეთ ქვეყნებიდან, საიდანაც ძირითადად მოსახლეობა გამოიქცა, სომალიიდან ბევრია ესეთი, და უშოთ არაბული ქვეყნებიდან, ერაყიდან და აქ განსაკუთრებული სტატუსი აქვს სხვადასხვა ჭადრაკს შეძენილი, იმიტომ რომ ჭადრაკის დახმარებით ამ ბავშვებს უკვე აღარ უჭირთ არც ენის შეთვისება, შვედური ენა ახლა არ არის ესეთი ადვილი ენა და ძალიან ბევრი რაღაცაში უწყობს ხელს და აქ არ არიან დაუშვათ საჭადრაკო წვრთნელები ამ სკოლებში, არის ჩვეულებრივი მასალები, ფიზკულტურის მასალები, რომელიც ელემენტარული, ესე ვთქვათ, აზები იცის იმისა, როგორ ასწავლოს ჭადრაკი, რაღაც ელემენტარული მომენტებია მხოლოდ და მხოლოდ გათვალისწინებული და ეს ბავშვები არიან ძალიან დიდი სიხარული დაკავებული ჭადრაკში, რაც მერე ხელს უწყობს დანარჩენ სხვა საგნებში, რომ რაღაცნაირად აითვისონ უკეთესად და შვედეთმა თუ ეს გაიგო და ახლა იცით, რომ შვედეთის განვითარება ძალიან განსაკუთრებით ხო ამ მე ვფიქრობ რომ ევროპარლამენტის დაუშვათ ეს ორიენტაციაც და რეკომენდაციაც სწორია და მე ძალიან გამიხარდა რომ ქართული ბანკი საქართველოს ბანკი ამ შემთხვევაში აღმოჩნდა პირველი ფინანსური სტრუქტურა რომელმაც ეს ძალიან კარგად დაუშვათ გაიგო, გაითავისა და წამოვიდა იმაზე რომ ჩემი პრეზიდენტობის შემთხვევაში ისინი იქნებიან ევროპის კავშირის სპონსორი ამ მიმართულებით, ჭადრაკის სკოლებში მიმართულებით, საგანმანათლებლო არა მარტო საქართველოს, ევროპის მასშტაბით, რა თქმა უნდა, რაც თავისთავად არ გამორიცხავს იმას პირიქით, მე მინდა ამაზე აქცენტი გავაკეთო, რომ საქართველოსში ისინი განსაკუთრებულ როლს ეს მომენტი შეიძლება. ბატონო ზურაბი, აუცილებლად მინდა დავსვა ესეთი შეკითხვა. იგივე ვთქვათ, ჩემს ოჯახში ჭადრაკი იყო ყოველდღიური შემადგენელი ნაწილი, ანუ მშობლები შვილებს, აი ესე გვეთამაშებოდნენ ჭადრაკს, გვასწავლიდნენ აბსოლუტურად იმ დონეზე, რა დონეზე შეიძლება, ნუ ხო ხვდებით ახლა. იგივე თუ შეიძლება ვთქვათ, გადავიტანოთ, როდესაც ეზოები არსებობდა და ინფრასტრუქტურა მშენებლობების იყო აბსოლუტურად გათვალისწინებული და ადაპტირებული იმისთვის, რომ ადამიანები, რომლებიც ცხოვრობდნენ ამ სახლებში, საღამოს ან შუადღე შაბათგვერდს, როცა ეკრიბებოდნენ, აი ამ ტიპის შენიშვნა არის გათვალისწინებული, სხვათა ეხლა ძალიან კარგი მიმართულება მეხლა ცოტა სპორტზე ჩელი თუ შეიძლება ვისაუბრო. იცით რომ ინფრასტრუქტურა საქართველოს სპორტული პრაქტიკულად არ არსებობს, მითუმეტეს ეს არ არის რეგიონებში. თბილისში კიდე რაღაცა შეიძლება გამოყო და რეგიონებში პრაქტიკულად ეს წაშლილია და თანამედროვე მიმართულება, მაგალითად ჩემი უშუალო ხელმძღვანელის ბატონო ლევანის დავუშვათ ერთ-ერთი ყველაზე საზრუნავი და ამოცანა არის, რომ რეგიონებში სპორტული ობიექტები შეიქმნას, მათ შორის უბრალო ელემენტარული სათამაშო მოედნები. ამ სათამაშო მოედნებში აი თქვენ იმას ახლა ვღებულობ შენიშვნას, ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ეს არც იკავებს, არც ფინანსურად არის. და პატარა მაგიდა დაიგას რომელიც თემა ჭადრაკი და ყველა ადამიანს აქვს ზოგიერთი დაუშვათ არ არის დაკავებული, ან არ შეუძლია ფიზიკური მონაცემების გამოც არის, რომ ფიზიკასთან არ აქვს დაუშვათ შეხება და დაჭება და ითამაშებს ჭადრაკს. ძალიან კარგი არის. შენ შემიღებულია. ხო, შენ მაპატია გიორგი, ერთი ჩართვა და მერე გავტანო და ამ უნდა დასვას ვიცი შეკითხვა. მე მაგალითად ვიყიდე სპეციალური ჭადრაკია ესეთი, ძალიან ანუ ვერ დავასახელებ სამწუხაროდ რეკლამაში რო არ ჩამოგვერ,
ხეს. არის ესეთი ჭადრაკის დაფა, რომელიც ფიგურას აიღებ თუ არა, გაჩვენებს მიმართულებები, საით შეიძლება თქვათ გააკეთო სვლა. მე კარგი არის. ხო, უყიდე ჩემს შვილიშვილებს და მე თამაშები სწორედ ასე. აუცილებელი, აუცილებელი და არის ისიც სხვა შეიძლება პოლგარი აჩვენებ და ახლა უნდა გამიმასკნა ისე ისე გადავიდე ჩემს შვილიშვილებთან, ასე თქვა ჩამძდარია სურათსამა გადაღებული და აჩვენებს თავის პროგრამას და ებაზე პლანშეტზე. Та планшетზე თვითშო დაადე ფიგურას პირდაპირ გაჩვენებს მიმართულებას, მაგრამ თავი რა აქვს ახლა ამას, რომ მიმართულების ჩვენების გარდა მიმართულები შეიძლება წაშალო და არასწორს რო აკეთებს, უკან გიხტუნებს. რაც მე ბავშვისთვის ძალიან ადვილია და ბავშვებმა პოლგართან მიმართავს, მე არ ვასწავლე სპეციალურად მართლაგებულები ჩადრან, პოლგართან დაახლოებით 9 საათის განმავლობაში შეითვისეს სვლები. ღმერთო რა ბედნიერება იქნებოდა, მაგრამ პოლგართან თუ რა. კიდე გითხრათ, რომ ქალბატ ნონა გაფრინდაშვილმა მგონი 5 წლიდან დაიწყო და ძმა მასწავლა, ხო? მაია ჩიბურდანიძემ ცოტა გვიან 8 წლიდან დაიწყო. საერთოდ ქალები აი ასე იწყებენ, ხო? 5 წლიდან და ასე შემდეგ. უბრალოდ სოფო მაინტერესებს, რამდენი წლიდან სალომემ რამდენი წლიდან დაიწყო და რა მიღწევები აქვს ახლა ამ წუთას და როდიდან დაიწყო ეს მიღწევები და კიდევ ერთი სპორტი აუცილებელია იმ გამძლეობისათვის, რაც მოჭადრაკეს ჭირდება, ხო, ფიზიკურად, რომ არ დაიღალოს შემდეგში. თქვენ ეს ეტაპები მაინტერესებს თქვენ შესახებ? ამ შემთხვევაში ეს ჩვენ თემასაც უკავშირდება, ეხლა რომ საუბრობდით, ანუ ესეც მოხდა ტრადიციულად ჩემს ოჯახშიც, мама მასწავლა და როგორც ესეთი სვლები ვიყავი 2-3 წლის, ძალიან პატარა, მე არც კი მახსოვს გადმოცემით ვიცი რომ ასე ამბობ მშობლები. ანუ საქართველოში მე მგონი რომ 90% მაინც მოსახლეობა ოჯახში იცის ჭადრაკის თამაში და ესე შეიძლება როგორც ეს მოყვარულის დონეზე მაინც ასე ასწავლიან, მეც ესე ვისწავლე ჭადრაკის თამაში, შემდეგ უფრო სერიოზულად ბაღის ასაკიდან 4-5 წლიდან დავიწყე და პირველი შედეგი როდესაც როგორც ბათუმელი ვარ და აჭარის ჩემპიონი როდესაც გავხდი 9 წლის ასაკში, მაშინ უფრო სერიოზულად მშობლების გარეშეც მეც დავინტერესდი სპორტის ამსახეობით და აქედან ჩავერთე სერიოზულად. ჩემი პირველი წარმატებები და შედეგები ფათაშერის უკავშირდება ბატონის ურაბის მიერ ორგანიზებულ ტურნირებს ბათუმში, როდესაც ბუმი იყო, მაშინ ჩადრაკო ბუმი და ძალიან ბევრი ტურნირი ტარდებოდა ჩვენთან 1999-2000 წლებიდან. და აქედან ნენა წამოვიდა, ახალგაზრდებში გავხდი მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონი რამოდენიმეჯერ, შემდეგ უკვე ნენა თბილისშიც გადმოვედი საცხოვრებლად, რადგან ჩვენ არა ვართ განებივრებული მწვრთნელები საქართველოში და საჭირო იყო უკვე დედაქალაქში მუშაობის შრომის გაგრძელება. აი დიდი ხანია უკვე მუშაობ ნაკრების მწვრთნელებთან, ინდივიდუალური მწვრთნელები წავს. პირველი შედეგები უკვე შესაძ წამოვიდა გუნდურ ჩემპიონატებშიც და ინდივიდუალურშიც, ეს იყო სოფლისა და ევროპის ჩემპიონატზე მოვიპოვებ მედლები ეროვნულ ნაკრებთან ერთად, ოლიმპიადაზე ბრინჯაოს მედალი, ინდივიდუალურად სოფლიო ჩემპიონატზე ოქროს მედალიც მოვიპოვე, მცირე ოქროს მედალი, ეს ჩემთვის სასიხარულო იყო. ეს ამაგაჩინა мотиваცია რომ არ დაგენებებინათ ჭადრაკისთვის თავი. აი მე მაინდა წარმატებები ბავშვობის ასაკიდან, როდესაც პირველი ნაბიჯებს ვთქამდი და პირველი ვის მოუგე პირველი? ესე კონკრეტულად არ მახსოვს იარჩევებს. არა, მამას როდესაც უგებდი, უკვე ეს მიხაროდა რა თქმა უნდა და ჩემთი სტიმული იყო, მაგრამ მამები დიდხანს ვერ წერენ კონკურენცია. თავის დავწყობდი. კარგი, აი საინტერესო კითხვა გამიშთე ხა და დასაწყისზე ვისაუბრეთ, რამდენ წლამდე თამაშობენ ესე პროფესიონალურად მოჭადრაკეები? ჩემი ისტორია ვიღეთ დაახლოებით, ვითამაში ალბათ ესე 48-მდე და 50-ისას შევწყვიტე. აი რა რა პრინციპალური მოსაზრებით შევწყვიტე, იმიტომ რომ გამორიცხულია, ჩემი აზრით გამორიცხულია, გაუმჯობესო ის რაც ვანამდე გაკეთებული და თუ мотиваცია აღარ არის იმისა, უბრალოდ რომ გააგრძელო, კი ბატონო, შემიძლია დღესაც ვითამაშო, პრობლემა ნამდვილად არ არის, მაგრამ დღეს იქნება უკვე ესეთი ვარიანტი, რომ მე მეცოდინება, რომ იმაზე მეც ვერ გავაკეთებ, რაც გაკეთებული. გასაგებია. კი ბატონო, მაშინ აი აქ ჩაგერთვის, თუ შეიძლება, ეს არის ისეთი სახეობა, ერთ-ერთი სპორტის სახეობა, რომელიც შეიძლება დაიწყო 2 წლის ასაკიდან და დაამთავრო როდესაც ჩვენს. ანუ არა, ისე აიღობი და სალომე გითხრათ ერთი რამ, რომ არაფერს ასაკი არ აქვს აბსოლუტურად. ამას ჩემი გამოცდილებიდანაც გეუბნებთ, იმიტომ რომ არის რაღაცა ექსპერიმენტები, რომელიც მიმიღია მონაწილეობა და მე მივხვდი ერთს, რომ თუ ადამიანს რაღაცა ინტერესებს, აუცილებლად და თუ ის შედეგზე ორიენტირებული ადამიანია ზოგადად,
არასოდეს არაფერი არ არის გვია. ნიჭინინო ნიჭი. ნიჭი და ინტერესებს ყველაფერი. არა, მე იმას ამ ნანა. ნიჭი არის ის, რასაც შრომას, რაც შრომას უადვილებს ადამიანს. მე არაფერი. მე ნიჭი თან შრომან. არა, ზოგადი ნიჭი არ არსებობს, ნანა. არსებობს არც ინტერესი, ორიენტირებული დიც. აი, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიანაც როგინდოდეს 3 წლის ბავშვმა შეიძლება კალათში ბურთი ვერ ჩააგდოს, მაგრამ ჭადრაკის ფიგურებით ისე ადვილად ითამაშოს, ისწავლოს სლები და გადაადგილოს და ინტერესდეს. ანუ ისეთი სახეობა არის, ყოველთვის შეიძლება არა მარტო სპორტული კუთხითაც რომ გამოიყენო. თქვენ ამბობთ რომ შეიძლება გამოიმუშავო? ადამიან არა, მე გულისხმობ იმ დიდ მიღწევებზე საუბარია. შეიძლება დიდი მიღწევა, დიდი შრომის გარეშე. აი ბიხარი არსებობს დიდი შრომის გარეშე დიდი მიღწევა. მე ვფიქრობ, რომ ყველა სფეროში საოცილებელია შრომა. მე მგონია, რომ გამორიცხულია. ძალიან საინტერესო იყო, როგორ შეიძლება დიდი შრომის გარეშე დიდი მიღწევების თქვენ დაეთახოს ეს და რაღაც принцип შეიძლება. მე და მე თან შეიძლება, მაგრამ იმას ვერ მიაღწევ, რაც შეიძლება, რასაც შეიძლება შრომით მიაღწევ. ხო. უბრალოდ რაღაცა ეტაპზე მოწყობა. კარგი, ისე ინფრასტრუქტურასო დაუბრუნდეთ. რამ აი პოკერი ხო ახსენეთ? შრომის გარეშე შეიძლება მიაღწევს. არა, ის უბრალოდ პრაქტიკა. შეიძლება ხანდახან არის რაღაცა შეიძლება. არა, იქ აუღო მეტი სხვა რაღაცები. იცი რა იყო მთავარი, როგორ დაამტკიცეს, ანუ წავიკითხე რაღაც რაღაცები და იქ ეწერა. არ არის ის გამართლებაზე მხოლოდ. ალბათ ამაში გავს ჭადრაკს. იმიტომაც არის სპორტის სახეობა, რომ აქ არსებობენ ჩემპიონები, რომლებიც წლების განმავლობაში ყოველთვის იგებენ. ლოგიკურად იგებენ. ეს არ არის გამართლება. სადაც ლოგიკა და მათემატიკა მონაწილეობს, ყველგან აბსოლუტურად ეს არის შრომა. აბსოლუტურად ყველგან. აი, გულებრივია და ამიტომაც, როდესაც ანუ ყველანაირი ცოდნა იღბალის, როდესაც ვახსენეთ სპორტული იღბალის, მაგაც საჭიროა შრობა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, გეთახო. როგორც ამბობენ, უმართლესობის ძლიერ სიმონი ჩემ. დარიგებაზე არ არის, როგორ დაარიგებ, ხო? ესე ეწყობა ყო, რა თქმა უნდა. არა, დარიგებაზე და წარი. თუ თეთრს აქვს. დარიგებაზე როგორ არ არის, მოვა ტურზი თუ არ მოვა ტურზი. Ну, იწხებ, იწხებ. კარგი, ბაკურებელი. რა თქმა უნდა, აქვს მნიშვნელობა, ну, შეიძლება ყოველთვის არა, მაგრამ მაინც. გისმენ ყურადღებით. გაიტიშა. კარგი, სანამ მე ფამაკურებელი და არა. მე რა მაინტერესებს, იცი? სახელმწიფო თუ ეხმარება იმ დოზით, რა დოზითაც უნდა ჭადრაკს. აი, იმიტომ რომ სხვა სპორტს ხო არა აქვს უფრო პრივილეგია ვიდრე ჭადრაკს, იმიტომ რომ თავიდანვე აი ჩემ თაობაში ნონა გაფრინდაშვილმა ისეთი სტიმული მისცა კალებს, რო მე რეაგორდა ეს ყველაფერი. კი ბატონო, გეთახმებით. იცით რა, მეც ეგ მინდოდა პრაქტიკულად დაასვა ალბათ მანამ, ჩემი კითხვა. თუ ერთ სტადიონის აშენებას 5 მილიონი უნდა, ალბათ 5 მილიონად მთელ საქართველოს ჭადრაკის დაფასება დააკეთებ. თუ არის ჩართულობა და მე ამაზე ახლა რო ვილაპარაკო, გავწერები ამიტომ გიეგია. უბრალოდ თქვენ დაგისტეს. კი, კი, რა თქმა უნდა. ზოგადი შეხედულება რო აქ სტადიონის აშენება არ არის საჭირო და ჭადრაკი რა არის ერთი დაფა და დაჯიქი და იმეცადინე თარი არის. ჩემთვის ასეა. თარი არის, რადგანაც კვალიფიციური მსვლელის დახმარება საკმაოდ ძვირადღირებული შეამავნება არის. ისეთ ტურნირების მოწყობა, როგორც ახლა ხან ჩავატარეთ ჩვენ მსოფლიო გრან-პრი ლოპოტაზე, ძალიან ძვირადღირებული შეამავნება არის და ეს სახელმწიფოს დახმარების გარეშე წარმოუდგენელია. ჭადრაკი არ არის კომერციული სპორტი, აქ დიდი რეკლამები არ არის, ამიტომ სახელმწიფოს ვალდებულება ვთვლი და სახელმწიფოს ინტერესი არის რომ მეტი ინტელექტუალურად განვითარებული ადამიანი ყავდეს, მეტი ჯანმრთელი ახალგაზრდა ყავდეს. ამიტომ სახელმწიფოს დახმარება არის უნიშნელოვანი და გადამწყვეტიც კი ჩვენი სპორტის განვითარებისთვის და ჩვენ ნამდვილად არ დაგვეწუწუნება, რადგანაც მithumetes ამ ბოლო წლებში ძალიან სერიოზული ინვესტიციები იდება ჭადრაკში. ჩვენ და რამოდენიმე ჯერ იყო ჩამოსული ფიდეს პრეზიდენტი კირსან ილუმჟინოვი და როდესაც ჰქონდა მას შეხვედრა პირველივე შეხვედრის დროს ბატონო ბიზნესმენებთან გადაწყდა იქვე იყო ეგეთ შეთავაზება იყო რომ კირსანმა უთხრა რომ მე მინდა რომ საქართველოს ისევ გახდეს სოფლიო საჭადრაკო ცხოვრების ცენტრი. რა არის ამ საჭირო? ამ საჭირო გრან-პრი ჩავატაროთ. ამ საჭირო არის ყველას დიდი ოცნება მოჭადრაკეს რომ შეიძლება ოლიმპიადა ჩავატაროთ. სოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადა 2018 წლის კონკურსი არის ახლა გამოცხადებული, საქართველოს იღებს მასში მონაწილეობას. რა შანსები აქვს საქართველოს? საქართველოს აქვს რეალური შანსი, ჩვენი კონკურენტი ბოლო ეტაპზე დარჩა მხოლოდ სამხრეთ აფრიკა. ჩვენ მზათავართ იმისათვის, რომ საქართველოს ღირსეულად წარმოაჩინოთ ამ კონკურსზე. დაწყებული, იმიტომ რომ გაკეთებული არის საიმიჯო ფილმი, რომელიც არა მარტო ჭადრაკზე, მთელ საქართველოს საიმიჯო ფილმი არის. გაკეთებული არის საპრეზიდენტო საჩუქრები, 181 ქვეყანა აძლევს ხმას. 181 დელეგატი ირჩევს, ვინ იქნება მასპინძელი.
და კონკურენტია სამხრეთ აფრიკა. სამხრეთ აფრიკა. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს 12 აგვისტოს. საბოლოო კონკურენტია. აი, მე ვიხარია რომ სამხრეთ აფრიკა არ არის ახლა. მაგრამ მე ძალიან გამიხარდება თუ საქართველოს მოიგებს ამას. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ რომ ესე მოხდეს ეს. ძალიან სასიამოვნო იქნება. მე მაინტერესებს რამდენად სწორად ახსენე და მე გავწილდები მე, იმიტომ რომ რა თქმა თავისთავად ახლა როცა სახელმწიფო სამშობ თხოვაში მარტო მოწოდრაკი აღარავა. სახელმწიფოსაც წარმოადგენ და ვიცი რომ მართლა ძალიან ბევრი გაკეთდა სახელმწიფოს მხრიდან განსაკუთრებით აი ახლა შემიძლია ვიყო 13-ში და 14-ში ჭადრაკის თვითონ ბიუჯეტმა მიაღწია რაღაც არნახულ და უშათ ციფრს და ნუ განსაკუთრებით ხელის შეწყობა იმაზე რომ ჩვენ მოვიგოთ ოლიმპიადა და ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის რომ დავიხარჯოთ კარგი გაგებით ვამბობ მე რომ დავიხარჯოთ ჩვენ წარმოადგენთ ჩვენი ქვეყანა მაქსიმალურად საუკეთესო კუთხით ისე რომ ყველას მოეწონოს ჩვენთან ჩამოსვლა ყოფნა სხვათაშორის ამას წინათ ძალიან გამიხარდა შემთხვევით გამოვიდა Facebook-ზე ესეთ რაღაც საქართველოს მერვე ქვეყანა უსაფრთხოების მხრივ სოფლიოში და ცოტა გამიკვირდა მართალი გითხრათ მაგრამ არა ასე შევედი Google-ში ნამდვილად მერვე ვარ სინგაპურს გავუსტარეთ და ბახრეინს გავუსტარეთ და ახლა ესე ამას ერთ-ერთ სარეკლამოდ ჩვენ ვიყენებთ და აუცილებელი პირობაც არის რომ სამხრეთ აფრიკა ამით ვერ გაგვეჭიბრება. იმიტომ რომ ყველაფერი მაინც დაექვემდებარა რაღაცა. ეს ყველაფერი ხო ოლიმპიადა ახლა ფორმს როცა შეეჭიდები და 3000 კაცზე მეტი რო უნდა ჩამოვიდეს შენ ქვეყანაში პირველ რიგში ისმება საკითხი უსაფრთხოების ამდენად სწორად და ის არის. ანუ მე როგორც ხვდები ანუ ჭადრაკის განვითარებისთვის თავარი არის დიდი ტურნირები ხო? კი, ტურნირები რა თქმა უნდა და მაგრამ რესურსი, აი რესურსებით რამდენად მზად ვართ? გასაგებია რომ ყავს ალობე არა ჩვეულებრივი, მაგრამ რამდენად იქნება ჩვენთვის, როგორც ვთქვათ, საჭადრაკო რესურსი რამდენად არსებობს, მოჭადრაკეების რესურსი რომ ვთქვათ, კარგად წარმოჩინდეთ. გასაგებია უსაფრთხოება, გასაგებია ყველაფერი, მაგრამ ჭადრაკი პირველ რიგში არის თამაში და ეს თამაში რამდენად მეოთხე ხო არის ქალთანაკრები დღეს დაუშვათ ნომინალურად არის მეოთხე რეიტინგით გათესილი. ეს ხო არნიშნავს იმას, რომ ისინი პირველობისთვის არ იბრძოლებენ. თავისთავად ხარია იბრძოლებენ. ეს არნიშნავს, რომ იბრძოლებენ. ეხლა თუ ტრომსოში უნდა იბრძოლონ პირველობისთვის, მე ვთვლი, რომ 4 წლის მერე ეს ადამიანები კიდევ უფრო გაიზრდებიან ჭადრაკში და კიდევ უფრო მეტი უნდა შეძლონ საქართველოსში. როგორც მასპინძელს ჩვენ 3-3 გუნდის გამოყვანის უფლება გვეძლევა. როგორც მასპინძელს, ეს არნიშნულოვანია და ახალგაზრდებისათვის, მომავალი თაობისათვის. დიდი სტიმულია მათთვის. 4 პლუს 1. ბატონო ზურა, აი მე მაინტერესებს, ერთი წამი და დაგიწყობ იმ ცოტასო. მე მაინტერესებს ახალგაზრდა თაობაში, აი სალომეს შემდეგი თაობა ვიგულისხმე და ბავშვები, რომლებმაც აი ახლა უნდა დაიწყონ ეს ყველაფერი. თუ გვაქვს დაახლოებით ინფორმაცია, სტატისტიკა როგორია, თქვათ აი რა რაოდენობას ფლობთ, თქვათ პოტენციურად კარგი ბავშვების, რომლებმაც შეიძლება რაღაცა შედეგები და რეზულტატები დადონ. აი ესეთ ინფორმაციას თუ ჩვენ წელს ვატარებთ აგრეთვე ევროპის ახალგაზრდულ ჩემპიონატს ბათუმში. ოქტომბრის 18-ის შეიძლება ეს ჩემპიონატი. ეს იქნება ერთ-ერთი დიდი ფორუმი, რომელიც ჩატარებულა საქართველოში. ჩვენ უკვე დავიწყეთ რეგისტრაცია ქვეყნების. აი მაგალითად ინგლისიდან უკვე 80 ადამიანია დარეგისტრირებული. წარმოუდგენელი ციფრი არის. ეს მოყარულთა დონეზე არის? არა, არა, პროფესიონალები რუიდან 18 წლამდე ბიჭები და გოგონები. ვიჟებ და გოგონები დაახლოებით 1500 სტუმარს ველოდებით ბათუმში. სპეციალურად შევარჩიეთ ოქტომბრის ბოლო, როდესაც უკვე სეზონის დამთავრებულია და გინდოდა რომ ჩვენ ესეთ ჩვენგან საჩუქარი გაგეთებოდა ბათუმის ტურისტულ პოტენციალს, ადამიანებს რომლებსაც და ძალიან სწორია, როცა ეს სეზონის დამთავრებას ემთხვევა. აბსოლუტურად გეთახობით ამაში. ჩვენთვისაც შვიდი გარემო იქნება შედარებით მონაწილეებისათვისაც და ეს მართლა კარგი არის ეკონომიურად ბათუმელებისათვის. ამიტომ აი ახ გამოჩდება უკვე ჩვენი რეალური ძალა. თუ ახალგაზრდებში რა გვაქვს? ჩვენ ყავს რამოდენიმე გამორჩეული მოჭადრაკე, რომელთაც აი თელი წლის განმავლობაში ვამუშავებთ, სტუდენტებზე ვამუშავებთ, მცნელი მეცადინეებს უტარებს და აი იმედი გვაქვს, რომ პიკი იქნება ბათუმის ევროპის ჩემპიონატის დროს, მათი სპორტული ფორმის. ძალიან დავაუდებით ხა დაანტესტი, ვინ არის ლიდერი მსოფლიოში ამ კუთხით? ანუ არა მარტო ახალგაზრდული ზოგადად და არა მარტო შედეგებით. ზოგადად სად არის ყველაზე კარგად განვითარებული თანამედროვე სამყაროში? ჩინეთი რუსეთი რა ვიცი. ანუ ხო ჩინეთი რუსეთი ეს და რა კეთდება ამ ტრადიციულია, მაგრამ სხვათშორის ის რომ ნორვეგიას დღეს ხავს სოფლიო ჩემპიონი, უკვე მაჩვენებელია იმის რომ ყველა ქვეყანას შეიძლება ყავდეს. ნორვეგია არის საქართველოს მოსახლეობა არის დაახლოებით იგივე რაც საქართველოს. დაახლოებით. ხო და ნუ აქ თუ დაიბადა სოფლიო ჩემპიონი, ყველგან შეიძლება დაიბადოს, ხო? გამორჩეული არა, 4-ის არის კარსენი ახლა გახდა, შარშან გახდა კარსენი. ჩვენთან ხო? მაგნუს კარლსენი, ნუ ეს როგორ არის, იცით? ბევრი ქვეყანა გერმანიაში ძალიან დიდი პოტენციალი არის საჭადრაკო, საფრანგეთში, სხვა მიმართულებით. აქ არის საკლუბო სისტემა განვითარებული.
უდაოდ გერმანიაში ბუნდესლიგები არ ამდენიმე ეტაპად და საჯაგო ცხოვრება ძალიან სერიოზულია. ასე რომ ჩვენ ვერ ვიტყვით იმას ახლა ვინ არის ყველაზე უკეთესად განვითარებული მსოფლიოში, ხო? არის ევროპა მაინც გამორჩეულია. Ევროპა ყველაფერში მოგეხსენებათ, მათ შორის ფეხბურთშიც. პირველად მოხდა ისტორიაში, რომ სამხრეთ ამერიკიდან წამოიღეს მსოფლიო ჩემპიონი. სამხრეთ აფრიკიდანაც. ასე რომ ევროპა არის ყოველთვის წამყვანი და რა ვიცი ახლა ჩვენ. ტონის მიმცემი. მე მიბიძგა აი ამ სასმელმა. აი ეს ჭადრაკთან დაკავშირებს თორე იმიტომ რომ მე მინდა აი ქალთა ნაკრები, რომელმაც რაღაც არაჩვეულებრივი გზა გაიარა დღემდე, სანაკებო ქალები, რომლებმაც ჩვენი ქვეყანა გაიტანეს და მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ეპოქა დატოვეს. ჭიქა მიჭირავს ხელში, გიორგი. მე არ ამბობს. მათი სადღეგრძელო იყოს, იმიტომ რომ ისინი იმსახურებენ ამას და მე მინდა ჩვენი მომავალი თაობა და ერთი ინტრიგული კითხვა მაქვს. რატომ არის რომ ქალები იმარჯვებენ და ნაკლებად მამაკაცები? საქართველოში. რა დაი ბატონი ზურაბი ევროპის ჩემპიონი იყო კაცებში. არა, მარტო სოფლიო არის, მაგრამ ევროპის ხალხი გოლი. მე გეთახმები ჩაუტურანა აბსოლუტურად თქვენთან ახლა. ჩვენ გადაცემა დაიწყეთ ამით. ქალების შედეგთან ვერ მომამაკაცები. ვიძიებდით ამ ფენომენს. იმიტომ რომ საქართველოში განსაკუთრებული მე მგონი სითათუთი რაღაც სიყვარულით მამაკაცი საქს ეს გზრობა ქალისთვის სამართით და ქალისთვის ყველაფერი კეთდება, ქალისთვის ყველაფერს ვაკეთებ. მათ შორის იმას, რომ ქალს როცა უნდა რაღაცა, თუნდაც ჭადრაკი ყველანაირად ხელს უწყობთ, რომ მაქსიმუმად. მე მგონი ეს ის სახეობა, სადაც თავისუფლად შეიძლება ქალბატონსაც ეთამაშოს. ასე რომ გამომადგენელი ქალბატონს. ნინო, შენ არ მოგცემს ასმოს. არა, მე სასმოს ვეძალ. რეკლამა ვნახოთ ეთერში. ჭადრაკი მოგცემს. ხო, რეკლამა. რეკლამა. აა, რეკლამა იმათი ხდება დალევარ. ეს იზრო როცა შეგვიძლია სასმელი. აი, ძველი ფილმები, ძალიან ბევრი ძველი ლიტერატურული ნაწარმოები, სადაც არის ძალიან არისტოკრატულ კარგ ოჯახებში, როგორც წესი, არის გარკვეული სათამაშოები, იქ არის ასევე ფლირტი ცნობილი, მიმოწერის საშუალება იყო ერთგვარი, ჭადრაკი ესითვლებოდა ინტელექტუალურ და ისეთ საკმაოდ არისტოკრატულ საშინაო გართობად. მე მაინტერესებს ერთი ესეთი შეკითხვა მინდა დავსვათ თქვენთან და ძალიან მინდა რომ აყურებლისთვის იყოს ეს რაღაც სამაგალითო, იმიტომ რომ თქვენ ის ადამიანები ხართ, ვისაც ზუსტად გეცოდინებათ ამ შეკითხვაზე პასუხი. რითი შეიძლება განსხვავდებოდეს ადამიანი, რომელიც ჭადრაკს თამაშობს და რომელიც ჭადრაკს ვერ თამაშობს ერთმანეთისგან? აი, მე მაგათ ახლა კლასიკურ მუსიკაზე რომ დამისვათ ეს შეკითხვა, ზუსტად გიპასუხებთ, რითი შეიძლება იყოს განსხვავებული ადამიანი. აი, ჭადრაკის შემთხვევაში რა სხვაობაა ეს და რა არის სასურველი, რომ რატომ არის სასურველი, რომ ადამიანი ეუფლებოდეს სპორტის გნებავთ თამაშის ამ სახეობას? Мне кажется, ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ანალიზის უნარი, რომელიც მოჭადრაკეებს აქვთ და უნარი როგორც დაინახო ან საკუთარი მიღწევა და შედეგი, ასევე დაინახო საკუთარი შეცდომა. იმიტომ რომ ჩვენ ყოველი პარტიის შემდეგ ვაანალიზებთ საკუთარ დადებით და უარყოფით მხარეებს. შეცდომას როცა უშვებს, ალბათ იმ წუთას ვეგზნო პრო დაუშვი შეცდომა თუ არა. პარტიის დროს თუ მოწინააღმდეგემ გამოიყენა და ასე რომ ვთქვათ, პარტია მისასარგებლოდ დამთავრდა, რა თქმა უნდა, არის ისეთი მომენტები, როდესაც მხოლოდ პარტიის შემდეგ აღმოვაჩენთ ხოლმე, მაგრამ ეს ხდება იმდენად ხშირად და უკვე ავტომატურ რეჟიმში ჩვენ გვქვეცნობიერ შეიძლება უკვე რომ ცხოვრებაშიც გამოვიყენებთ ამას ისე რომ ჩვენ ამას ვერც ვაცნობიერებთ. ანუ მე ვფიქრობ რომ ეს ერთ-ერთი დადებითი მხარე არის რაც მოჭადრაკეს ადგება ცხოვრებაში და საერთოდ ეს არის ჭადრაკის დაფა, არის ცხოვრება გადმოტანილი, ესე რომ ვთქვათ, პატარა ცხოვრება ჭადრაკის დაფაზე და ვფიქრობ რომ ხშირად დაარემენ ხოლმე ცხოვებით, შეიძლება ითქვას რომ თამაშის დროს ადამიანის ხასიათით შეიძლება გამოჩდეს ამ პირიქით, ჭადრაკიდან რაღაც ცხოვრებაში გადაიტანო, სხვა სფეროში გამოიყენო და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება სხვა სახეობებშიც არის ესეთი მომენტები, მაგრამ ჩვენთან მე ვფიქრობ, რომ გამოკვეთილად ეს შეიძლება აღინიშნოს და ჩანდეს. უნდა როგორი და ერთი და მაინტერესებს ძალიან ბატო ზურა. სპორტის ბევრ სახეობაში, ცხოვრებაშიც რისკი ამართლებს ხშირად, იმიტომ რომ რისკს აქვს თავისი დადებითი, შეიძლება უარყოფითიც, მაგრამ დადებითი ძალიან ისეთი ეფექტი აქვს ხოლმე. არსებობს თუ არა ჭადრაკში იგივე მომენტი, როცა რისკის ფასად შეიძლება დიდი მოგებაც მოხსნა? რა თქმა უნდა, რისკ ფაქტორებს ყოველთვის გათვლაც აქვს. რისკზე როცა მიდიხარ, არის
გამართლებელი რისკი და არის გამართლებული რისკი. გამართლებული რისკი იმას რომ ნიშნავს, რომ განსაკუთრებით ამ შემთხვევაში სპორტს ვეხები ხო ჭადრაკს. როცა დროში ხარ შეზღუდული და ანალიზის უნარი არ გაქვს, ისეთი რომ ყველაფერი გაითვალო ამ რისკ ფაქტორების დაუჩვათ რა არის მინუსები, ხო? მინუსები, ალბათობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ხო? არის ისეთი მოჭადრაკები რეგულარულად რისკავენ და ხანდახან უმართლეთ, მაგრამ ძირითადად 80% ჩამოწერილია სიტუაცია შიფრავენ და არის ისეთი რისკები, როდესაც 90% ამართლებს დაუშვათ რისკი, კასპაროვი ხშირად მიდიოდა დაუშვათ განსაკუთრებულ, აი ტალს ჰქონდა ეგეთი პარტიები, ტალს ჰქონდა განსაკუთრებული ესეთი პარტიები, შეწირავდა რაღაცა, შეაგდებდა რუსულად მითხრი შაიბო ზაბროსილ ეგეთ ვარიანტში და მერე მიდიოდა ყველაფრით და დრო არ ყოფინდა უბრალოდ მეტოქე შემის არ ბოლომდე გაყოლოდა და აგებდა პარტიაზე. მერე ანალიზის მერე აი როგორც სალონ თქვა რომ გაანალიზებდა, აღმოჩნდებოდა რომ რაღაცა არასწორია, მაგრამ ამ არასწორს ჭირდება საათები იმისათვის რომ აღმოაჩინო რომ ეს არასწორია. აქ გამართლებული არის კი. ეხლა სალომეს ორ რაღაცას მინდოდა ყურადღება მექცია რა არის ეს ანალიზის უნარი ხო? ჩვენ ერთ-ერთ ფაქტორად რატო გვინდა რომ სკოლებში იყოს ჭადრაკი, არა იმიტომ რომ პროფესიონალურად ისწავლო, უბრალოდ აზროვნების უნარს სხვანაირად მიეჩვენ ბავშვები რა. დამეთანხმებით იმაში რომ თინეიჯერულ ასაკში ну მე ესე მიმაჩნია რომ 80% ბავშვები მაინც ყველანაირ მავნეჩვევებს კი, სიგარეტიდან დაწყებული პატარა ლაითი ესეთი ნარკოტიკებით დამთავრებული ყველაფერს გასინჯვა უნდათ, ხო? რით განსხვავდება დაუშვათ მე არ ვიცი, აი ჩემი გარემოცვაში ან თუნდაც დაბალ იმაში თუნდაც ბავშვებში ყველაში რომ მოჭადრაკეებსაც ანალოგიურად აქვს გასინჯული, მაგრამ ის რომ გაყოლოდა მე გამორიცხული არ არის ეგეთი რაღაცა. ესე იგი ანალიზს აკეთებს იმისა რომ რით შეიძლება დამთავრდეს მისი ცხოვრება. ეს არის რა ყველაზე ამოძრავებელი ძალა, რომ ის ზღვარს აღარ გადადის, წითელ ხაზებშია მოქცეული. მისი ანალიზი უკვე წითელ ხაზებს აკეთებს. ხო, მე დავამატებ ორ მომენტს, რასაც ჩვენ ვეუბნებით მშობლებს და ბავშვებს, რომლებიც მოდიან და რატომაც არის ჭადრაკის სკოლებში კარგი, იმიტომ რომ მოჭადრაკე ეთამაშება მოწინააღმდეგეს, ხო? ორი ინდივიდი იბრძვის ერთმანეთში. შეუნდა მიიღოთ გადაწყვეტილება დამოუკიდებლად, ვერანუ ვერ დაგეხმარება, პას ვერავერ მოგცემს. და ეს გადაწყვეტილება უნდა მიიღო განსაზღვრულ დროის განმავლობაში. ანუ თქონდა გადართო საათი. ანუ გადაწყვეტილება უნდა მიიღო შენ შეზღუდული ხარ დროთ. უნდა ადამიანი ბავშვი ეჩვევა გადაწყვეტილების მიღებას და დროის ფას. ანუ ჩვენ გვეყოლება საზოგადოება, რომელიც ინდივიდებისგან შედგება და ეს იქნება თავისთავად ესეთი ღირებული საზოგადოება. მაგრამ მანამდე ერთ პატარაკით რა უშლის ხელს იმას, რომ აქ ამ სკოლაში ეს დაინერგოს და იყოს სავალდებული. იყოს, ნუ რა კვირაში ერთი სპეციალისტები ალბათ გიორგი, ხო? ალბათ სპეციალისტები რა არის? ბარიერები არის, ყველგან არის, აბსოლუტურად ხო თქვენ რაც არ უნდა გახსენილიყოს ევროპა და რაც არ უნდა დემოკრატიული ბიუროკრატიული ბარიერი უფრო გაზრდილია და უფრო სერიოზულად არის. ამიტომ ზუსტად ფაქტორს ერთ პატარა საიდუმლოს გავამხელ, რაც მე ზუსტად ბანკსაც გაუზიარე საქართველოს ბანკს, ჩემი იდეა რა უნდა გაკეთდეს. განათლების სისტემა, რომელიც არის ძირითადი დაუშვათ მექანიზმი იმისა, საიდანაც უნდა დაინერგოს და შევიდეს კურიკულუმში და უსა ჭადრაკი, არის ერთ-ერთი ფაქტორი, რომელიც რაღაცა კი არ ბლოკავს, მაგრამ ზედმეტი მუშაობა ადამიანებს ეზარება და ეს ჩემთვის არის აბსოლუტურად მისაღები და გასაგები, რომ არ უნდა დაუშვათ საშუალო რგოლს, იგივე განათლების სისტემაში, რომ თავი აიტკიონ კიდე ზედმეტი რაღაცით. ისედაც ბევრი დაძაბული სამუშაო გრაფიკი აქვს და ყველგან. ეს არ არის ეს არგუმენტი არის. არა, არგუმენტი არის. არა, არგუმენტი არის. არგუმენტი არის, იმიტომ რომ იმათ აქვს თავიანთი განსაზღვრული სამუშაო გრაფიკი. თელი სისტემაა ეს შესაძლებელი. სისტემა ამაზე აწყობილი და სისტემისთვის უნდა გახდეს მომხიბვლელი. ყველა ადამიანები ვართ, ხო? ადამიანებს მუშაობაც გვიყვარს, მაგრამ ამავე დროს გართობაც გვიყვარს. ეს გართობის ელემენტი არ უნდა გამოირიცხოს. მოგზაურობაც გვიყვარს. ყველა ეს ელემენტი ხო არის? მე მომფეს რაღაც რო ჩავადაროთ კონფერენციებს, სადაც ჩვენ აუგზნოთ ზუსტად განათლების სამინისტროს წარმომადგენელს, რატომ არის ჭადრაკი კარგი? შევაჩვევთ იმ სისტემებს, რომელიც არის შვედეთში დანერგილი, რომელიც არის კიდე სხვა ქვეყნებში, სხვა რუმინეთში ინერგება სხვა სისტემა. ეხლა რო იცოდეთ, ფეხბურთელებს, პატარა ფეხბურთელებს ასწავლიან ჭადრაკს. და ნახავთ ერთი გაამართლებს ეს სისტემა თუ არა, ფეხბურთელები უკეთესად ითამაშებენ, უკეთესად იაზროვნებენ ზუსტად იმით და გამოიყენებენ თუ არა პროფესიონალურად ამ სისტემას და ეს უნდა გაუზიაროთ ერთმანეთს და გაუზიაროთ ამ რგოლს, რომელსაც ქვია განათლების სამინისტრო და ზუსტად 2-3 დღიანი ყოველწლიურად მე თვალოთ ქალაქები პარიზი, ბუდაპეშტი, ბერლინი, თბილისი, არა აქ მნიშვნელობა რა, ბაქო და ჩავიდეთ გავარდოთ კონფერენციები, სადაც ჩვენ მოვიწვევთ გვეყოლება სპონსორი, რომელთანაც გადავიხდით ჩვენ ბილეთებს და სასტუმროებს და ყველა ადამიანს უნდა რომ 2-3 დღე სადმე ჩავიდეს ახალი ქალაქი ნახოს. ვაიმე რა თქმა უნდა. ეს არის ნორმალური. და ეს ადამიანები უნდა გავხადოთ ჩვენი
Lobbyster, კარგი გაგებითო, რა ცუდი გაგებითო, უბრალოდ გეთაჩი. და გიორგი, თუ მაგვენებ თუ არა. ფეხბურთზე და ჭადრაკზე გამახსენდა სერ ალექს ფერგიუსონი ათამაშებდა, როგორც მე ვიცი, Manchester United-ის ფეხბურთელებს ათამაშებდა. კი ბატონო, იყო ეს Manchester United-ის. ხო, რუმინელებს ეს გადმოიღეს და დანერგეს უკვე სისტემა. ქალბატონო ნანა, ეხლა დამთავრდება ხმას აღარ ამოვიღე. თამაში. აი ამის ბრალია, მსუბუქი კითხვა დამებადა. ისმე ქალბატონო. იცით რა, შთამომავლობას თუ აქვს მნიშვნელობა და რატომ? რაც ისტორია წავკითხე მახსოვს რომ ერთმა ქალბატონმა გადაწყვიტა მნიშვნელოვანი და მე გეტყვით ყურში რომელ მოჭადრაკეს კიდევ ერთი ჩიქადარია და ხაბაღა ეხნა ყურში ალბათ ის სოფლიო მნიშვნელობის მოჭადრაკესთან სასიყვარულო რომანი გააბა იმიტომ რომ მისგან უნდა და შვილი და რომ რატომ რო შთამომავლობით დაგინებო თქვენ მარნელე ნეილოვაზე გაგცავთ არა, მოჭადრაკე უნდა და რომ შეეყოლოს, მართლა უყვარდა, არა სხვა ისტორია, მაგრამ ნეოლოვას უყვარდა ეს ადამიანი. აი, სიყვარულს გამბულა და გეტაკვები და შვილი წყავთ. იცით და მოჭადრაკეა ბიჭი დამაწყნარეთ გეფოცეთ. მოწოდეს პრეზიდენტობის კანდიდატია ფიდესი. ნინო, ინვესტიციას დებენ მოჭადრაკეებისაში. აი, ხო ხედავ შენ როგორი ამბიციური ხალხი ვართ ქართველები. პრეზიდენტები გამვიდა მაწყნარეთ. არა, ის არაჩვეულებრივი. ამოცხადა ტენდერი. მე უბრალოდ მიკვირდა მათი რომანის შესახებ, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი ქალი. როგორ არ განიმართა ქალი. არაჩვეულებრივი და დაიწუნა შე წარმოგიდგინე. არა, ფიქრობ უკვე მეორე ნახევრებს გაუვარდა. საუ მე რა ვიჭორავეთ? ჩვენ მამაკაცთან ნაკრებში ძალიან ბევრი დასაქორწინებელი დასაოჯახებელი პატრონები არის, ასე რომ თუ ვინმეს ეს აზრით აინტერესებს. ისე რთული გასატანია, შენ უნდა შენზე უკეთრო თამაშობ ჭადრაკს. არა, ფიქრობ ძალიან კარგია ოჯახში რომ ერთი საკაცს გავიჯდებოდი. რატო, გიორგი, რა არის ეხლა? ეს ამოხდა მე თუ ქალი მოიგებს რა, ცუდია? სისტემატურად სულ ოგიგებს? ეხლა, ნუ, იცი რა, მარბაჭარაკი ოგიგებს, ეხლა ეს მოიტვიდე. მე ვიქნებოდი ამაკი ჩემს ოჯახში გნებავთ ქალი, გნებავთ კაცი, მნიშვნელობა არ აქვს, ვინც კარგად ითამაშებდა ჭადრაკს. ხო, რთულია თქო, კი არ მითქოს, რომ არ უნდა ქნას. კარგი, ეს რა მაინტერესებს? ქალბატონო ნანამ მკითხა თქვენი წარმატებები, ჯილდოები და მიღწევები. დაწვრილებით ითხოს მაყურებელი და ჩამოგვითხოვეთ თუ შეიძლება. დაწვრილებით შეიძლება ითხას გაგვიგრძელდეს. თეოლი შედეგი. დავარ. მნიშვნელოვანია თეოლი შედეგი სპორტსმენისთვის და მე ესე ვიტყოდი რომ ძალიან ბევრს მიღწევებთან ერთად საქართველოს ეროვნულ ნაკრებთან ერთად სპორტსმენისთვის მაინც მნიშვნელოვანია ინდივიდუალური შედეგები. ამიტომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო შარშან ევროპის ქალთა ინდივიდუალურ ჩემპიონატზე მოპოვებული ვერცხლის მედალი და წელს იგივე ჩემპიონატზე მოპოვებული ბრინჯაოს მედალი. ფიქრობ რომ ამითი ცოტაოდენი წვლილი მაინც შევიტანე თუნდაც ქართული ჭადრაკის ისტორიაში და ეს ჩემთვის სასიხარულოა რომ რაღაცა პატარა თქვა ესეთი დავდებით მის განვითარებისთვის. ასევე მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის მამაკაცთა საერთაშორისო დიდოსტატის ნორმატივების შესრულება. ეს არის უმაღლესი შედეგი ჭადრაკში რაც შეიძლება მიაღწიო ქალთა საერთაშორისო დიდოსტატობის შემდეგ. და ეს ძალიან პირველ საერთაშორისო ტურნირში მაქვს მონაწილეობა მიღებული და გამარჯვებული როგორც უკვე ახსენეთ ბათუმიდან დაიწყო საერთაშორისო ტურნირები ჩემი. ნუ ადრე იყო, ეხლა ახსენეთ ბათუმში ტარდება ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატი ჩვენთან და ასევე ახალგაზრდებში მაქვს მოპოვებული 14 წლამდე და 18 წლამდე სოფლიოსა და ევროპის ჩემპიონატების ოქროს მედლები. და ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანი იყო საქართველოს ეროვნულ ნაკრებთან ერთად ოლიმპიადის მედლის მოპოვება. მას შემდეგ რაც 2008 წელს ჩვენმა ქალებმა დრესდენში ოქროს მედალი მოიპოვეს, 2010 წელს უკვე ბრინჯაოს მედალი მოიპოვეთ. ყოველთვის მაინც გულშემატკივარი გვეუბნება, რომ აი რატო არ არის სულ ოქროს მედალი, აი ნონა ყავდა, მაია ყავდა, ამდენი მედლები და სულ ჩვენგან არის უფრო მეტი მოთხოვნა. სულთან ლოგიკური შეკითხვა, იმიტომ რომ დავითახოთ, მაგრამ აქ ერთ მომენტსაც აღნიშნავ, რომ ყველა ქალბატონი ნონა და მაია ვერ იქნება. ესეთ ადამიანები როგორც საუკუნეში ერთხელ იბადებიან და მე ვიტყოდი მე 10 საუკუნეში. ეს მართლა საუკუნეში ორი დაიბადა ჩვენთან და ასე რომ შეიძლება მიგამოწურულება დროებით. დღევანდელ ჭადრაკში ვფიქრობ, რომ ჩვენი შედეგები ეროვნული
ეროვნული ნაკრების შედეგი მნიშვნელოვანი კონკურენტები ჩვენთვის დღეობით არის ჩინეთი, რუსეთი და უკრაინა, რომლებსაც ყავთ მსოფლიო ჩემპიონები და ყველა ტიტულოვანი მოჭადრაკე. Და ჩვენთვის მედლის მოპოვება, ჩვენ რა თქმა უნდა ყოველთვის ვიბრძით ოქროს მედლისთვის და ეხლაც იმისათვის მივდივართ ოლიმპიადაზე, აი ორ დღეში მივემგზავრებით მსოფლიო ჩემპიონატზე ოლიმპიადაზე, აუცილებლად ყველანი ვცდილობთ ყოველთვის მაღალი სინჯის მედლის მოპოვებას, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ეროვნულ ნაკრებმა რაც ამ წლებში მედლები მოიპოვა, ეს დღევანდელი ქართული ჭადრაკისთვის კარგი არის. ყოველთვის ნონას და მაიას თუ შევადარებთ, რა თქმა უნდა, ეს არაფერი გამოჩნდება, იმიტომ რომ ხუთგზის მსოფლიო ჩემპიონები იყვნენ და 30 წელი მსოფლიო ჭადრაკო გვირგვინი ჩვენთან იყო. ერთი ამან პრინციპში ვითვლებით, ითვლება, რომ ახალგაზრდა მოთამაშეებით არის დაკომპლექტებული, ხო, საქართველოს ნაკრები? ერთი რამ უნდა ვთქვა, ახალგაზრდა მრავალშვილიანი აი მაგათი მეორეს არ გამონისხავს. ეს მაყურებელი აუცილებლად შემოვა, მაგრამ მე 1 მილიონი ნახევარია ბრძვის 2 მილიონს. გასაგებია, თუმცა იგივე პროპორციით სამი ქვეყანა რო დაასახელა ეს 2 მილიარდი. ხო, მაგრამ იგივე პროპორციით ჩვენ მოგვიგია სერიოზული ომები ალბათ ფრანგებს გასო. კი ბატონო, მაგრამ იმ პერიოდში ხო შეიძლება ეხლა ერთი რაღაც უნდა დავამატოთ, იმ პერიოდში ხო ჩინეთი პრაქტიკულად არ იყო. ჭადრაკი არ იყო შემოსული ჩინეთი და შემოვიდა და თანაც სახელმწიფო პროგრამის დონეზე დადგა სიტუაცია და ეს არის ეს ერთი ვიდე ბატონზურა გითხარ ეს მილიარდახევრიანი ერი რო გადაწყვიტავს სახელმწიფო პროგრამაში ჩააყენოს და რა არის ჩინეთში დაიბადა ნონა და მაია აი ეხლა ვინც არის მსოფლიო ჩემპიონი აი ნამდვილად ამ დონის ვარსკვლავი მე სხვადასხვა ეხლა მოვიხიბლე პირველად უყურებდი აი ლოპოტაზე ჩამოსული იყო თამაშობა და პირველად უყურებდი ეს არამედ ჭადრაკი ლაიფში მოვიხიბლე მისით რა არამედ ჭადრაკი თელი ფილოსოფია აქვს ამ ადამიანს გათვლილია ყოველი წამი ჭადრაკი არის ფილოსოფიას 20 წლისა და 3 გზის არის უკვე აი მაყურებელი გველოდება მაყურებელი გველოდება თუმცა მე ერთი რამ მინდა ახლა სახელმწიფო დონეზე ჩართულობა იგულისხმეთ თქვით და აი მე აქვე მინდა მე მახსოვს ქალბატონი ნონა როცა იგებდა ქალბატონი ნანა როცა იგებდა ქალბატონი ნინო მაია და ასე შემდეგ მე მახსოვს სრული მობილიზაცია მთელ საქართველოში მე მახსოვს ინტერესი ხალხის ამ ყველაფრის მიმართ ხომ არ ვაკლებთ რაღაც აი ყურადღების მომენტს იგივე პიარის კუთხით იგივე თქვათ საზოგადოების მონაწილეობის კუთხით ხომ ჩვენ თვითონ ხო არ ჩამოუშვით ცოტა ხელი და აი ესეც ხო არ მოაკლდა ამ ყველაფერს მოდით მოიფიქრეთ ამაზე პასუხი და მანამდე მაყურებელს მოუსმინოთ გისმენთ ყურადღებით გამარჯობათ. მაინტერესებს აი სპორტსმენებს ძალისმიერ სპორტში მითუმეტეს მწვრთნელები, რომლებიც ფიზიკურ მომზადებაზე ზრუნავენ მასზე. და თუ არის ჩვენთან დანერგილი ფსიქოლოგთა მომსახურება, ბევრ ქვეყნებში ძალიან ეხმარება ფსიქოლოგთა გუნდი კაზაკებს და თუ არის ჩვენთან განვითარებული ეს ინსტიტუტი ფსიქოლოგთა. Ну, саломе იტყვის ალბათ, მაგრამ წელს ადრე არ ქონდა ამის ფუფუნება პირდაპირ ვიტყვი, მაგრამ წელს ჩვენ უკვე კონტრაქტი გვაქვს გაფორმებული ძალიან საინტერესო ფსიქოლოგების ჯგუფთან, რომლებიც ინტენსიურად მუშაობენ ჩვენს ნაკრებებთან, როგორც თბილისში ეს შეგრებასაც გაუშვით, რომ შეგრებას მათ უნდა და თავის თვალით ენახათ, როგორ არის შეგრება, როგორ მიმდინარეობს ტურნირი, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ არის ძალიან გვაყოფილნი არიან, იმიტომ რომ მათ აქვს ძალიან ახლო ხელმძღვანელობა, მათი არ უნდა ჩაერიოს, არის ინდივიდებისა და ფსიქოლოგიის. თვითონ მეუბნება, რომ თქვენ არ დაესწროთ. ეს აუცილებელია ფსიქოლოგის ჩართვა. აი სალომე, მაინტერესებს რა ეტაპზეა ყველაზე აუცილებელი. პირველ კითხვას რა უპასუხოთ, მწვრთნელებს ფიზიკური მოვარჯიშის რაც შეეხება, ესეთი არა ჩვენ თვითონ ვირჩევთ, ესე რომ თქვა, ჩვენთვის სამარჯიშოებს ინდივიდუალურად, ინდივიდუალურად ხასიათიდან გამომდინარე, ზოგ შეიძლება სირბილი უყარდეს ზოგსველს შემდეგ წასაზოქსიარული და ესე შემდეგ ჩვენ თვითონ მე თვითონ პირადად ჩემთვის შევიქმენ ისეთი გრაფიკი რომ დღეს რომელი სავარჯიშო მირჩევნია ან რა განწყობაზე ვან ან დღეს რომელ მონაკვეთში შემიძლია გამოყოდრო ვარჯიშისთვის ანუ ეს უკვე ალბათ შესაძლებელია შემდეგ რომ თვითონ ჭადრაკის მწვრთნელთანაც ან ვინმე თუნდაც ოჯახის წევრთან ერთად დახმარებითაც რომ განისაზღვროს რა შეეხება ფსიქოლოგს ბატონმა გამაღნიშნა რომ წელს ფედერაცია პირველად მოიწვია ფსიქოლოგთა ჯგუფი ჩვენთან სამუშაოთ ნაკრებთან სამუშაოთ ზოგი ამას თავიდან ხუმრობით აღიქვამდა რომ რა გჭირთ ესეთი რომ ფსიქოლოგთან უნდა იმუშაოთ, მაგრამ თუ სერიოზულად მივუდგებით, სპორტული ფსიქოლოგია ძალიან საინტერესოა, რომელიც დღესდღეობით საქართველოს განვითარებული არ არის. ესე რომ ვთქვათ, ჭადრაკთანაც კონკრეტულად მოჭადრაკებთანაც მე მგონი რომ არავის ესე ინტენსიურად არ იმუშავია. და ძალიან საინტერესოა, მე ვფიქრობ, ეს სპორტმენისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუნდაც ნონას და მაიას დროს ადრეც მათ ყავდათ ესეთი ნინო
რომელსაც ნინოს ჩვენი ნაკრების კაპიტანი ალბათ ნინო გურიას როგორც თვითონ ხშირად გვიყვება ხოლმე რომ მნიშვნელოვანი როლი თამაშობდა ფსიქოლოგი მათ საჭადრაკო ცხოვრებაში მე ფიქრობ რომ ეს ძალიან საინტერესო არის ეხა პირადად ეხაც ევროპის ჩემპიონატზეც მე მქონდა ფსიქოლოგთან ურთიერთობა ინტერნეტით Skype-ით ესე რომ ვთქვათ ის ყოველდღიურად ერთვებოდა და ჩვენ მუშაობდით გარდა იმისა რომ ჩადადაკო კუთხით მწვნელები მეხმარებოდნენ ფსიქოლოგიც იყო ხაზზე და ფიქრობ რომ ეს საინტერესო იყო და ეს არ არის ჩვენი პრეროგატივა რომ რაღაც ვიფიქროთ რომ აი რის რაში დაგვეხმარება რადგან არ აქვს გამოცდილება მე ფიქრობ თვითონ უკეთესად იციან რა შეიძლება დაგვეხმარონ თუნდაც რაღაც პრაქტიკა აი რაში შეიძლება გახდეს ფსიქოლოგის დახმარება საჭირო მართლა მაინტერესებს აი სუფთა სამზარეულოს თუნდაც წაგებული პარტიის შემდეგ ელემენტარულად რაღაც არის სპორტსმენი თავისებურად რაღაც ან ცუდ განწყობაზე ან იმ მომენტში შეიძლება არ ვიცი შეიძლება მოჭიდავეც კი გალახოს მოჭადრაკე მისეთი განწყობა აქვს მოგლეთ როგორ წაგების მერეცა და მოგების მერეცა თანაღ მოგების მერეცა ემოციური ფორია რო ის თუ არ დაალაგე სიტუაცია სხვანაირად და თვითონ აკონტროლებს ამას ყველაფერს ისე რომ ამას სპორტსმენი იმ მომენტში არც არის აუცილებელი რომ რაღაცა იგძნოს თავარია რომ ის კომფორტი შეიქმნას და ის გარემო რაც მოგებული წაგებული პარტიის შემდეგ რაღაც ემოციას გამოიწვევს და მანამდე დაცხო არის საჭირო რომ მანამდე აი ძლიერ მეტოქეს უნდა შეხვდე და რაღაცა შიშის განწყობა არ არის შიშის ფაქტორი უნდა მოიხსნას ალბათ კი მე ვფიქრობ რომ უბრალოდ ეს ფერო მეტად არის ჩვენთან კიდე უფრო უნდა განვითარდეს რომ რეალურად უფრო ეს ფაქტორი ამ ქონდა იცი მე მეტებაში და რომ ფიქრობდი მაგაზე ერთი არის ინდივიდუალური განწყობა და მეორე გუნდური განწყობა. ე კიდე უფრო აღგამძაფრებული. კიდე უფრო გაცილებით რთული არის, იმიტომ რომ გუნდში როგორ შეიძლება განაწყო ყველა იმაზე რომ იყოს ერთი განონიტი იყოს. ეგ ძალიან რთული თემაა. ეგ უფრო რთული ფსიქოლოგების თემაა სხვა შორის. ერთ-ერთი ან ისეთი მოტორი უნდა ყავდეს ასე თქო გუნდში რომელიც ამას თავის თავზე იყოს. აიღებს ხო, ნუ ლიდერი ოფიცი. თუ ესეთი არ აკავს, მაშინ ვიღაცა უნდა იყოს ისე. ხო, ერთის გაკეთებული საქმე. მე მაინც თავის თავად ხარ ეგ გუნდური თემა ყოველთვის. ა მაყურებელი უკაც რა ვაკი ბატონო. ნინო, კითხე, ჩვენ ყავს ესეთი ფსიქოლოგი? ჩვენ ყავს ესეთი ფსიქოლოგი ბორდი. კარგი, მაყურებელი ყავს ბორდთან ერთად და მოუშვით მას. გისმენთ. გისმენთ. მოგესალმებით. დიდ პატივის თემას გამოხატავ თქვენს მიმართ. არაჩვეულებრივი ჭადრაკის ფედერაციას გამოყალიბდა საქართველოში ასეთი პრეზიდენტი და ბატონი ზურაბაზ ბაიფარაშვილი, რომელიც ძალიან ეხმარება ჩვენს საქართველოში ჭადრაკის განვითარებას, დიდი ხანია არ ყოლია. მაგრამ ერთი რაღაცა მიდავსა სახელმწიფოს მხრიდან, აი ქერო დასვით კითხვა, თუ არის ხელშეწყობაო? აი არსებობდა ასეთი საჭადრაკო სატელევიზიო ჟურნალი სამორი, რომელიც აღარ არის. აია ჩიბურდანიძემ თავის ერთ-ერთ გამოსვლაში თქვა, მე ნოსტალგია მაქვს ამ ჟურნალის მიმართო. თუ შეიძლება რომ სახელმწიფოს ხელშეწყობით აი ეს სატელევიზიო ჟურნალი ჭადრაკის შესახებ აღდგეს, აქ მოიწვევენ ახალ დასწრებს თითქმის ყველა ასაკში, ვიდან ოსპლანდე ჩვენ ყავს სოფლიო ჩემპიონები, ევროპის ჩემპიონები, რომლებსაც ხალხი არ იცნო. უფრო მეტი პოპულარიზაცია არის საჭირო და თუ ეს საჭადრაკო ჟურნალი გაიცნება, მაშინ ხდება რომ ჭადრაკების სიტიოს ფართო საზოგადოება უფრო გაიცნობს მათ. დიდი მადლობა. სხვათაშორის ეხა ჟურნალზე გამახსენდა, პრინციპში დიდად შორს არ არის ერთმანეთისგან ეს ორი პრობლემა. იმ დღეს ნახე Facebook-ზე წავაწყე შემთხვევით, ერთ-ერთი ქართული ლიტერატურული ჟურნალი ითხოვდა დახმარებას, იქნებ რაღაც თანხები ჩარიცხულიყო, რომ ჟურნალი არ დახურულიყო. ანუ ცოტა რაღაცა სირცხვილის დონეზეა უკვე მისული ეს. ეს სფერო და სამწუხაროდ, არ ვიცი ხა, ამ ჟურნალს რამდენად აქვს შანსი გადარჩენის, მაშინ როდესაც ხა. არა, სატელევიზიო ჟურნალზეა. უკვე სატელევიზიო ჟურნალზეა. მე ეს მინდა ყოველ დღე გამომახვილოთ, რომ ჩათვალეთ, რომ ეს ალავერდი თქვენს კენა. ჩვენ ზათა ვართ. ამ პროექტში მიიღოთ მონაწილეობა, მაგრამ შემოგვიშვით ეთერში, ბატონო. კი, სხვათაშორის აქ შეიძლება საკმაოდ ინტერაქტიული შეიძლება გახდეს. შეიძლება არის, პირდაპირ ეთქვით, რომ სატელევიზიო ოცნებების აღწერის პერიოდი მე მგონი დადგა, ასე რომ ჩვენ შეგვიძლია თავისუფლად მოვითხოვოთ 13 აღყურებს საბჭოსგან, მართლა შეიძლება, რომ აი ფედერაცია გნებავთ
სამინისტრო ჩაერთო სამაში და ეს პატარა ჟურნალი რომელიც შეიძლება სრულებითაც ინტერაქციულიც იყოს და ადამიანი პირდაპირ სახლიდან ეთამაშებოდა სიტყვას ზოგიერთი პროექტი გვაქვს მომზადებული და ამ კუთხით თუ შეიძლება დაიწყოს მაგის პრობლემას ვერ ხედავ რა თქმა უნდა უფრო ინტენსიურად შეიძლება რა პრობლემები იყოს მაგრამ თუ შეიძლება შეიძლება რომ არა მე ვფიქრობ რომ კვირაში ერთხელაც იქნება ძალიან საინტერესო გააჩინა როგორ გაკეთდება ანუ მაყურებლის მონაწილეობა უნდა იყოს ძალიან ბატონმა ეხლა ისა უბრა ახალგაზრდების ცნობადობაზე ეფსოფლის ევროპის ჩემპიონები ყავს ახალგაზრდებს შედა თქვენც ამოდენიმე წუთის წინ დასვით შეკითხვა პრესასთან მიმართებაში მე მქონდა ეხლა ესეთი ფაქტი ევროპის ჩემპიონატიდან რო ჩამოფრინდი აეროპორტში მთელი დელეგაცია საქართველოს დელეგაცია გამოდიოდით და დაცვამდა ჟურნალისტებმა გთხოვეს რომ ცალკე კორიდორიდანო გადითო იმიტომ რომ მილიციელებმა მედლები ჩამოიტანეს დახვდნენ 30 კაციანი დელეგაცია იყო და მე თასი ჩემოდანში დავმალეს ერთხელით რომ იმიტომ რომ ესე რა თქვა გვერდზე გამომწიეს რომ თუ შეიძლება სპორტსმენებსო ხვდებითო მედალი ჩამოიტანესო და ცალკე გადითო და ამ დროს ჩვენ თვითონ მედლით და თასით ვიყავი ჩამოსული და ანუ რა თქმა უნდა ხა როგორც ინდივიდუალურად შეიძლება მე თვითონ ეს მომენტი ესე რა თქვა გადავლახო და არ მიმაქციო რა დღევა მაგრამ მაინც ესეთი მომენტები ხდება ჩვენთან არ ვიცი ამიტომ უნდა ვიმართოთ მაგრამ უხერხული მომენტი იყო რომ ერთ დახტნენ და მეორე სპორტსმენმა თასი ჩემოდანში ჩადო რომ მნიშვნელოვანი ტურნირიდან ჩამოვიდა და ცალკე კორიდორით გაგვატარეს რომ სპორტსმენებს ხვდებითო თან ესეთი ფრაზა გვითხრეს და ცოტა უხერხულად ვიგძენით ყველამ თავი ეს არის უბრალოდ მათი არაინფორმირება ანუ ერთი მათეს არიცოდნენ მათ არ ქონდათ ეს ინფორმაცია მე სწორედ ამას გულისხმობ აუცილებელი არ არის დიდი ოლიმპიადები ჩატარდეს სადღაც რომ ეს გაშუქდეს ყოველი თქვენი ნაბიჯი უნდა იყოს განშუქებული იმიტომ რომ ეს არის კიდევ ერთი სულა ამ არაჩეულებრივი მე ვიგძენი თავი რომ აი დამეს პოპულარიზაცია რომ მე სპორტსმენი ვარ და თასით ჩამოვედი საქართველოს ბოლო წლებში ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება ტარდება, ეს იყო პროფესიონალი მოჭადრაკეთა ასოციაციის სუპერ ტურნირი, ევროპის ქალთა ჩემპიონატი, აი გრან-პრი ჩატარდა. დამერწმუნე, საერთაშორისო მედიით გაშუქების პრობლემა არ აქვს. ყოველთვის ინტერნეტის საშუალებით და პარტიები გადაიცემა. მაშინ მეც გეტყვი. მაგრამ საქართველოს ტელევიზიებიდან ყოველთვის აწვით ინფორმაცია საქართველოს ტელევიზიაში. აწვით და არ მოდია მაშინ სიცხვილი საქართველოს. ძალიან გვიჭირს ხოლმე რომ მოვიყვანოთ. აი თქვა თბილისში შერატონში იყო, სასტუმროში შერატონში იყო ევროპის ქალთა ჩემპიონატი. სუპერ ტურნირის შერატონში იყო. ძალიან გვიჭირდა რომ ყოველდღიურად ტელევიზია მოგვეყვანოთ. ერთი პატარა ჩხუბი და იქნება. აი, მაგას ვიზახოთ. მოდი ერთ ვიღაცა ვიღაცა გალახოთ და ყველანი აქ იქნება. სამწუხარო, ჩვენ ყოველთვის მზად ვიქნებით რომ თავიდან ბოლომდე გავაშუქოთ თქვენი მოვიტანთ ახლა ოლიმპიადას და დაახლოებით. აუცილებლად, აუცილებლად, აუცილებლად. წარმატებებს ვისურვებთ ამ არაჩვეულებრივი სპორტის განვითარების გზაზე და ახლა ჩვენ ბიჭებს დაუთმოთ დრო.